წავა, წაიკითხე, რის მერე წავიდა? აა, ჯერ წავდა ხარნაბუჯაში, მერე თელავში, შემდეგ თბილისში, ლორში, ისევ თბილისში და მერე გორში. რის მიხედვით გააკეთე ეს ისა? მისი დახმარებები. რას გაყედი? რუკას გაყედი. ძალიან კარგი. შენ რომელ ლაშქრობაზეა? მეოთხე ლაშქრობა? მეშვიდე და მეორე. ხო. არის და ხუთი. გასამაგრებ, ხო? პირველად მე საქართველოს მერე ვარ. მე რომელია? კარი. მერე თბილისი, ყაბალა და ბარდავა. კი ბატონო, ძალიან კარგი ყოჩაღ ბავშვი. აბა, ეხლა რომელი ლაშქრობაა ეს? მესამე. წაიკითხე ხმამაღლა. რადერამია მაგრამ ხლაჩი ბალაში. შემდეგ კარი. მერე და დმანი. დმანი ზრის მიხედვით გააკეთე ეს? რუკის მიხედვით. ძალიან კარგი. ერთვისი. მია მაგრამ თბილისი. კი ბატონო. და გამოცა. ძალიან კარგი. ოჩი. ეს რომელი ლაშქრობა? ბარდავი. მეორე ლაშქრობა, ხო? კი ბატონო, ბარდავი. მერე ხმამაღლა წაიკითხე, შემდეგ ალანჯა. კი ბატონო. და ბიჯმის. კი ბატონო. აბა მითხარი, რის მერესაც წავიდა? გადავიდა ის. ბარდავი, მერე მეორე ციხესიმაგრე ალინჯა და ბიჯმის. ძალიან კარგი. ანუ ჩვენ ოთხივე ლაშქრობა აი ესე ამოვწერეთ. აი ესე ამოვწერეთ. ძალიან კარგი. ძალიან კარგი. ეხლა პირველი ჯგუფის მიერ გავიკეთოთ პრეზენტაცია მოცემული ლაშქრობებზე. გადავამოწოთ სამივე ჯგუფს, სწორად ამ სულარე ამოწერილი. პირველი ჯგუფის მიერ ამდენზე წაიკითხოს თავისი ლაშქრობები. მოდი. ნარჩენები მომოწმე, სწორად არის თუ არა სამი ჯგუფი უმოწმე. გავყვეთ, თუ არაფერი გამოჩა. მოკრია. ხო, აბა მიკითხე. კი ბატონო. ზორა და სია სია. ზორა. მეორე ჯგუფის ლიდერი გამოვა. მას. ამ ერთერთს. მას. ხორი და ხორნა მუშტანაც. მეორე ლაშქრობა. ხორნა მუშტანაც გაიარა. ხორნა დიები გაიარა, ჩახედი თამა პირველ ჯგუფმა. გაიარა თუ არა ხორნა მუშტანაც. ა გაუჟინო. გაიარა. ხორნა გუჯი არ არის მას ის არა. აი რუკით უნდა გადავამოწმოთ, ხო? რუკით უნდა გადავამოწმოთ. ბარდავი, ციხესიმაგრე, ალინჯა და ბიჯნისი. რა? ბიჯნისი. რომელ ლაშქრობაზე ლაპარაკობ? მეორე ლაშქრობა. მეორე ლაშქრობა. გადავამოწმოთ მეორე ლაშქრობა, ყველაფერი გამოჩა. არა. მესამე ლაშქრობა აბა. მესამე ჯგუფის ლიდერი სოპო. მას პირველი ლაშქრობა იყო ხორნაბუჯი. არა. კი ბატონო, აბა ის მიხედვით მიხდირო? აბა მაჩვენე. აბა მაჩვენე. აბა გააყოლეთ იგი. პირველი ლაშქრობა არის შავი, ის არის პირველი ლაშქრობა. როდესაც შემოვიდნენ საქართველოში, გაიარეს აი ასე, შემოვიდნენ ნახჭევანიდან. შემდეგ ავიდნენ კაში. გაიარეს მერე თბილისში, შემდეგ ხორნაბუჯში. შემდეგ ყაბალა შემახიაში. კი ბატონო. მერე ბარდავში. კარგი. ესე იგი ბავშმა? ბავშმა დააფიქსირა შეცდომა და მადლობა დედა ხოჩა. აი შენ აი ამ აღმოჩენისთვის რომ შენიშნე აუცილებლად ქართალამა შენიშნა
იგივე შეცდომა შევაფასოთ რაღაცა იმით რომ ეს რუკის მიმართულებები უფრო კარგად იცის. შევაფასოთ. ესეთი ჟამერაშვილი და ქარჩავა. კი ბატონო. კარგი, მადლობთ. აბა სახელი დაგვარებით, ხარ? სახელი პაპიაშვილი. კი ბატონო. მესამე დაშქრობაში გაიარა. ვი? ვი? თემურ ბერგმა გაიარა. ხნათი, ვადაშკეთი, კარი, დმანისი, ბირთვისი, თბილისი, ხუნანი და გაცა. კი ბატონო. ოჩა, კარგი გოგო ხარ. ოჩა. მეოთხე ლაშქრობა ვისი ჯგუფია? ოდი გიგამ. მეოთხე. აბა მესამე ლაშქრობა გადავამოწმეთ და ყველაფერი სწორადიო. რომელსაც 1799 წელს შემოვიდა თემურლენგი საქართველოში, პირველი ხორნაფუჩი ლაშქრა, შემდეგ თელავში, შემდეგ თბილისში, შემდეგ ლორეში, თბილისში ისევ მეორედ დაბრუნდა, შემდეგ გორში, შემდეგ ალიში, შემდეგ ქუთაისში, შემდეგ დმანისში, თმოგში, ოლთისში და თორთომში. კი ბატონო, თემურლენგს რატო ერქვა თემურლენგი? ხოლმე ლენგი თურქულად კოჭს ნიშნავს. კი ბატონო, კოჭლი თემურია. კარგი ბიჭი ხარ. შევაფასოთ ეს კარგი ბიჭი. ჩვენ ასე ვთქვათ ვიდეო მასალას გვაქვს, ხო? ეს ვიდეო მასალა. კარგი, დაბა ეხლა. ეხლა ის დროს ჩვენი განკვეთილის თემა რაც არის, როგორ აიგეს მეფე ლაშქრობაში ბირთვისის ციხე მონღოლებმა და თემურლენგმა. მოდი, გადავშალოთ, მე მინდა მოგცეთ. თითოეულ ჯგუფს კითხვები დაგირიგოთ. პირველი ჯგუფი რომელია? ჩვენ. აი, მეორე ჯგუფს? ჩვენ. მოდი. მესამე ჯგუფი ლიდერი წერს, მაგრამ ყველა მუშაობს შავფურცელზე მანამდე. მეოთხე ჯგუფი თქვენ. აბა მაგიში რა წადია მან? და. აი, ასეთი რაღაც ფორცელი, რომელიც მერე უნდა შევავსოთ, ხოჩა. თითო ჯგუფს დაძლევათ ესეთი დავალება. მე მომისმინეთ აბა ბავშვებო ჯერ. მერე მოგცემთ სამუშაოს. თითო ჯგუფს დაძლევათ ესეთი დავალება. აქაც მოცემული თემა ბირთვისის ციხისაღება. ვერი აზრი მე მინდა დავიფიქსიროთ თითოეულ ჯგუფმა. პირველ ჯგუფს ექნება ესეთი დავალება: როგორ ვინ იქნებოდა საქართველოს მეფე იმ პერიოდისათვის, როდესაც თემურლენგი შემოვიდა საქართველოში და რამდენი ეწეოდა ან საქართველოს რომელიმე კუთხეს, ან საითაიგებდა თემურლენგი მიმართულებას. ეს პირველი ჯგუფის დავალება და გამოთქვას პირველ ჯგუფმა თავისი ვარაუდები. აი, სავარაუდოდ ვინ იქნებოდა? ჩვენ ყოველსავე ჩამოთვალეთ, იყო მეფეები დემეტრე, გიორგი მეხუთე ცხებარი, დავით ნარიმი, დავით ულუღი, ბაგრატ მეხუთე. აი, ეხლა ვინ იქნებოდა საქართველოს მეფე? მეორე ჯგუფს ექნება ესეთი დავალება: არსებობს ბირთვისის ციხე, რომელიც უნდა აეღოთ მონღოლებს და იერიში მიტანეს ბირთვისის ციხეს. თქვენი ვარაუდებით და თქვენი წარმოდგენებით როგორი იქნებოდა ბირთვისის ციხე? ჯერ ყველა დავწერთ ვარაუდებს, შენი აზრით. კი, თქვენი აზრით. ეს არის მეორე ჯგუფის. მეორე ჯგუფის როგორი იყო ბირთვისის ციხე, თავადი ვარაუდები. მესამე ჯგუფს არიდება ასე. თუ რა შენს მიმართავენ ქართველები ბირთვისის ციხის დასაცავად? აი, როგორ დაიცავენ ქართველები ბირთვისის ციხეს? ან შეძლებენ თუ არა ის? და რა თუ კიდე ხუთი ვარიანტი იყოს, სავარაუდოდ ხუთივე ჯგუფის წევრის თითო აზრი. თუ კიდე სამი, რამდენიც თქვენ გაიხარდება? თქვენ თვითონ ვარაუდი რაც მოგივას ეს დამიწერეთ. სათითაოდ მუშაობთ ყველა. ქარჩავა დაიხარეთ. და მეოთხე ჯგუფი შეძლებათ თუ არა?